აგვისტოს პრავამ თავარი მიზეზი არის ის, რომ ეს აი ამ შენობაში იმართება ახალგაზრდული სამიტის დახურვა, ახალგაზრდული სამიტი, რომელიც კურავს ნატოს კვირეულს. ჩვენ საერთოდ ვერ ხვდებით აი ასეთი კვირეულების და სამიტების აზრს, იმიტომ რომ ჩვენ მაპის კი არ ვობშერ მიღებული, როდესაც მრავალ ქვეყანას მაპი აქვს მიღებული და საქართველოზე ნაკლები კონტინგენტი ყავს გაგზავნილი, ავღანეთში აი სახის პროგრამაში ჩვენ ყავს უზარმაზარი კონტინგენტი და არც მაპის კი ვერ მივიღეთ ამ დროის განმავლობაში. ჩვენ ვითხოვთ ავღანეთიდან ქართული კონტინგენტის გამოყვანას. ერთ-ერთი სახელი ამ აქციის არის მეტი კონკრეტიკა ნატოსგან. მოვითხოვთ მეტ კონკრეტიკას მათ განცხადებებში, რას უცენო რამდენიმე თვისი განაცხადა, რომ ნატო არ არისო სუპერმარკეტი და მისი კარები მიახლოებასთან ერთად არ იღებაო და აი აქ ქართული დანაყოფები და ქართული ჯარისკაცები არიან საზარბანზე ხორცები და მათი თითოეული მათგანი სიცოცხლე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და სიმბოლურად განასახიერებს აი ნატოს დამოკიდებულება ჩვენ მიმართ. გარდა ამისა, ჩვენ მოვითხოვთ ავღანეთიდან ჯარების გამოყვანას დაუყოვნებლივ, იმიტომ რომ ეს უშუალოდ არის ოკუპაცია ამ ქვეყნებში. ჩვენ ამ ოკუპაციაში ფაქტიურად ქართველი ნების, ქართული საზოგადოების ნების გაუთვალისწინებლად ჩათრეული და აი ამას ვაპროტესტებთ.